ერთი წლის წინ ნოემბრის მიწურულს ერთი ოლიგარქის პარტიამ გადაწყვიტა პირად მოგებას გადააყოლოს მთელი ქვეყანა. ქართულმა ოცნებამ ჩვენი სამშობლო პირად ბიზნესებად დაინაწილა. თავისი გამდიდრებისთვის წაგვართვეს ევროპული კეთილდღეობის შანსი. მინიმალური ხელფასი, უმუშევრობის დაზღვევა, სოციალური თანასწორობა. ღირსეული სამუშაო პირობები, საცხოვრებელი გარემოს გაუმჯობესება. ქართულმა ოცნებამ სიღარიბე პოლიტიკურ ინსტრუმენტად აქცია. და უმუშევარ, ბალებში ჩაძირულ, უსახლკარო დატოვებულ, ოჯახის წევრებთან დაშორებულ ადამიანებს ღირსებაში მეცადინეობა დაუწყო. ყველა კრიტიკოსი სამშობლოს მოღალატეთ და უცხოეთის აგენტად გამოაცხადა. ყველა მოწინააღმდეგის დევნა დაიწყო. გააყალბა არჩევნები. გააღვივა ზიზღი და შუღლი მოქალაქეებს შორის. 28 ნოემბერს ირაკლი კობახიძემ ოფიციალურად განაცხადა, რომ საქართველოს ხელისუფლება აჩერებს ევროინტეგრაციას და ხალხმა აიღო ქუჩები. ერთი წელია ქუჩაში გამოსულ ხალხს ოლიგარქია სცემს, შეურაცხყოფას აყენებს, ასახიჩრებს, აწამებს, ცილს წამებს, უკანონო დაპატიმრებს, კოლოსალური თანხებით აჯარიმებს. ერთი წელია პასუხი არ უგია არც ერთ მოძალადეს. ჩვენს ქვეყანას ბევრჯერ დაუპირეს დაჩაგვრა, ჩვენს ხალხს კი ერთმანეთზე გადამტერება. და ახლა ისტორიის ამ მნიშვნელოვან გზაჯვარედინზე, ბრაზზე, ტკივილზე, უიმედობასა და შიშზე ჩვენი პასუხია ერთმანეთის მხარ და მხარ. ჩვენ ვართ მოძრაობა სოციალური დემოკრატიისთვის. ჩვენ გვჯერა, რომ ქვეყანა მხოლოდ მაშინ იქნება ძლიერი, თუ კი ყველას ექნება ღირსეული საარსებო პირობები და არა ერთეულებს. რომ თავისუფლება, ხმის ამაღლების უფლება, საკუთარი ბედის წარმართვის უფლება ეკუთვნის ყველა თანამოქალაქეს. და ჩვენ არ დაუშვებთ ჩვენი ქვეყნის მიტაცებას. 28 ნოემბერს 7:09-ზე. 28 ნოემბერს 7:09-ზე. თავდაუზოგავი ბრძოლის ერთი წლის თავზე შემოგვიერთდით აკაკი ჩხენკელის ბიუსტთან, სპორტის სასახლესთან. ბიუსტი და მსოლობით გადავინაცვლოთ საზოგადოებრივი მაუწყებლის შენობასთან, იქიდან კი რუსთაველზე. საქართველო არ არის მდიდარი ერთეულების. საქართველო არის ხალხის. საქართველო არის ხალხის. თავისუფლება, თანასწორობა, სოლიდარობა.